საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. მისი გაცნობის დღიდან დღემდე. მოდით აღვ ვკითხოთ ტაროს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, რომელიც მე შევადგინე. და ამ სქემაზე იქნება განლაგებული 7 პოზიცია. შესაბამისად 7 შეკითხვა. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო სულ თავიდან თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ. რა იყო ეს? რა ურთიერთობა იყო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას სულ თავიდან. პირველი. მეორე. მისი გულწრფელობა როგორი იყო სულ თავიდან? მესამე. მისი გრძნობები როგორი იყო თავიდან? მეოთხე. მისი მიზნები და ინტერესი ამ ურთიერთობაში სულ თავიდანვე როგორი იყო, რა იყო მისი მიზნები და ინტერესები? და დღეს როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას დღეს? მეექვსე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. და მეშვიდე. როგორ ხედავს ტარო აი ამ წვილის დაოჯახების პერსპექტივას? აბა ვნახოთ. ნახოთ, როგორ ხედავს. აბა. პირველი. თავიდან რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო, როგორ ხედავს ტარო? აბა ვნახოთ. ეს იყო ორი შეყვარებულის ურთიერთობა, რომლებიც თავდავიწყებით არიან შეყვარებულები ერთმანეთზე. ერთმანეთს ენდობიან, აი როეთყვენ ჭირშიც და ხინშიცო, აი ესეთნაირად. მეორე. მისი გულწრფელობა მაინტერესებს ახლა. მისი გულწრფელობა. მისი გულწრფელობა არის იმდენად გულწრფელი, აი როგორც საკუთარ თავს რო ენდობა ადამიანი, აი ისეთი. მესამე, მისი გრძნობები, აბა ვნახოთ. მისი გრძნობები. მისი გრძნობები, იცით როგორი? ფაქიზი გრძნობები ჩანს ძალიან მისი მხრიდან, ჩემო კარგო. აი ძალიან სუფთა, ძალიან ერთგული, ძალიან ფაქიზი და ძალიან კარგი ადამიანი ჩანს. შესანიშნავი ადამიანი. ეს იყო მესამე და მეოთხე ვნახოთ ახლა. მისი მიზნები და ინტერესი ამ ურთიერთობაში, აბა ვნახოთ. მისი მიზნები და ინტერესი, ყველაფერი კარგი. ყველაფერი კარგი. თავიდანვე მას ჩაფიქრებული ჰქონდა თქვენთან და აქვს თქვენთან ბედნიერად ყოფნა, ბედნიერი ცხოვრება, ერთად ცხოვრება. ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან, ძალიან ბედნიერად. მეხუთე, აი დღეს როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, დღეს როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. თქვენი ურთიერთობა არის, ეს არის აი ძალიან ღრმა ურთიერთობა, როგორც ფიზიკურ, ასე სულიერ დონეზე. აი როიტყვენ, აი თქვენ უკვე იცნობთ ერთმანეთს, როგორც ცუდი მხრიდან, ასევე კარგი მხრიდან. აი როიტყვენ ხოლმე ერთი ფუთი მარილი უნდა შეჭამო, რომ ადამიანი გაიცნო. აი თქვენ სწორედ აი ასეთ დონეზე იცნობთ ერთმანეთს. მეექვსე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეხლა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი როგორ გითხრათ, ისე აეწყო ყველაფერი ერთმანეთს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი როიტყვენ, უთქვენოთ მას არ შეუძლია. არ შეუძლია უთქვენოთ. აი როგორ გითხრათ, აი სადაც არ უნდა იყოთ ხო, აი ყველგან მოგნახავთ და ყველგან მოვა და ყველგან დაგიდგებათ გვერდით. ყველა შემთხვევაში მოგისმენთ. აი თქვენი გულისტკივილი მისი გულისტკივილია, თქვენი საფიქრალი მისი საფიქრალია. ხომ გესმით? აი ასეთი პიროვნებაა. მეშვიდე. როგორ ხედავს ტარო ამ წვილის დაოჯახების პერსპექტივას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ წვილის დაოჯახების პერსპექტივას. აბა ვნახოთ. შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. და ეს ამას მევშლი ერთადერთ ვარიანტად,
ერთადერთ ვარიანტად და იქნება აქტუალური ყოველთვის, როგორც ეხლა მათვის, ვინც ნახავს აი ამ ვიდეოს, აგრეთვე ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და როცა ნახავთ, ყოველთვის აქტუალური იქნება. აი ნახეთ, ჩემო კარგო, როგორ ხედავს ტარო თქვენი დაოჯახების პერსპექტივას. აი როგორი არკანი ამოვიდა. ინ და იანის, მამაკაცური და ქალური ენერგიების დაწყვილება, ხედავთ? როგორ გიწყობთ სამყარო ხელს, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ ეს არკანი, აი ეს ინფორმაცია. ხო, აქ კიდევ რა შეიძლება ითქვას? აქ მეტი არაფერი. Ну, შეიძლება კიდევ დავამატოთ, მაგალითად როგორ აეწყობა ამ პიროვნებას ფინანსური საქმე. აბა ვნახოთ თქვენს პარტნიორს, თქვენს მეორე ნახევარს, როგორ აეწყობა ფინანსური საქმე. აბა ვნახოთ კარიერული წინსვლა როგორი იქნება. აბა ვნახოთ. ჯერ მასზე გავშალოთ, მერე თქვენზე. ესე იგი, იშლება ერთადერთ ვარიანტად ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. მისი გაცნობის დღიდან დღემდე. გაიშალა ტარო შესაბამისი სქემის მიხედვით და დავუშვით ასეთი შეკითხვები. თავიდან როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე, მისი გულწრფელობა, მისი გრძნობები, მისი მიზნები და ინტერესი ამ ურთიერთობაში. დღეს როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, მისი გრძნობები თქვენს მიმართ და როგორ ხედავს ტარო ამ წყვილის დაოჯახების პერსპექტივას. და ეხლა კი ვშლი ოშოძენ ტაროს ამ პიროვნების, ესე იგი თქვენი, თქვენი მეგობარი მამაკაცის თუ ვიცი ჩაფიქრებული პიროვნების კარიერულ წინსვლაზე. აბა ვნახოთ, როგორ შეეწყობა ხელი, ნახოთ აბა ჩაფიქრებულ პიროვნებას. ესე იგი, ეს ტარო იშლება, ოშოძენ ტარო იშლება, ერთი ვარიანტია ეს და ტარო ეს ლადარის პრინციპით, ვისაც შეხვდება ეს ვიდეო, ასე ვთქვათ, აი მასზე რეზონირდება. აქტუალური იქნება ვიდეო, როგორც ეხლა, ასევე ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ ვშლით ჩაფიქრებული პიროვნების კარიერაზე. აბა ვნახოთ კარიერა. კარიერული წინსვლა. ეხლა როგორ არის? დამაბრკოლებელი რაღაც მიზეზები თუ არსებობს ასეთი რამე და როგორი იქნება მომავალში მისი კარიერული წინსვლა და დამაბრკოლებელი. ეხლანდელი. ეხლანდელი არ აქვს, აი ზამაიც კარგი ფინანსური შემოსავალი და ამაზე ფიქრობს, რომ როგორ გაიუმჯობესოს თავისი მდგომარეობა. აბა ნახოთ მომავალში რას იზავს. მომავალში. აი ნახეთ მომავალში როგორი ფინანსური წარმატება ელოდება თქვენს პარტნიორს. სამყაროდან თანადგომა და დიდი წარმატება, ჩემო კარგო. აბა ეხლა თქვენზე ვნახოთ. თქვენ როგორ მოგემართებათ ხელი ფინანსურად? აბა ვნახოთ თქვენ როგორ მოგემართებათ ხელი ფინანსურად. თქვენი საქმიანობა ეხლა დამაბრკოლებელი მიზეზები და მომავალში თქვენი საქმიანობა და თუ არსებობს რამე დამაბრკოლებელი მიზეზები, ამასაც ვნახავთ. ვნახოთ თქვენი საქმიანობა. თქვენი საქმიანობა. თქვენ ყველაფერს ვთილობთ, რასაც ხელს მოკიდებთ, ყველაფერი გამოგდით. ხართ ძალიან ნიჭიერი, ბუნებრივად. ბუნებრივად ხართ ძალიან ნიჭიერი. და ხართ ძალიან მიზანდასახული. ო, როგორი მიზანდასახული ხართ. პირდაპირ მე ამბოხესული. აი ეხლა თქვენ რაღაცისთვის იბრძვით, იცით, რომ აი გაიტანოთ აი ეს თქვენი საქმე. გესმით, რომ აი რატომ ძალას ატანთ.
და საკმაოდ წარმატებულადაც. აბა ნახოთ მომავალში, აი როგორია მომავალი. აი ნახეთ ჩემო კარგო. აი როგორ გიმართავთ ხელს სამყარო. და მომავალშიც ასეთივე წარმატებული იქნებით ჩემო კარგო. Да, модит ехла. Болос шеваджамот ჩვენ ეს რაც ვთქვით, თქვენს ურთიერთობაზე, ეს კარიერულ წარმატებაზე, კი ბატონო, ეს ყველაფერი კარგი და მოდით შევაჯამოთ, როგორ ხედავს ტარო, აი ამ თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს ურთიერთობას? აბა ნახოთ. ნახეთ. ნახეთ რა კარგი არკანი ამოვიდა ჩემო კარგო. აი პირდაპირ აი ყველა დონეზე, ყველა დონეზე რაღაც აი ჰარმონიაში იმყოფებით ყველა დონეზე. კარიერული წარმატება, სიყვარული, ურთიერთგაგება, აი ყველაფერი აბსოლუტურად ყველა დონეზე მოგემართებათ ხელი, ისე როგორც თქვენ გინდათ, ისე როგორც თქვენს გულს გაეხარდება. აი ასეთი იყო ოშოძენ ტარო და გავშალეთ ასეთ თემაზე. ტაროს კარტი გაიშალა ასეთ თემაზე. ერთადერთი ვარიანტი იყო ლატარის პრინციპით. აი ვინც მიყურებთ, თქვენთვის არის ეს გაშლა ჩემო კარგო და მითუმეტეს თუ რეზონირდება, ამას რაჯობია, ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა. ესე იგი, მისი გაცნობის დღიდან დღემდე აი ასეთ თემაზე გავშალეთ ოშოძენ ტარო. მადლობა ოშოძენ ტაროს და მადლობა თქვენ, რომ მიყურეთ და მისმინეთ. გამოხატეთ თქვენს მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ვიდეოს ქვემოთ დააწკაფეთ მადლიერების თუ იქით, იქით არის გონი. ხო. ვიდეოს ქვემოთ დააწკაფეთ მადლიერებაზე, დაალაიქეთ, ასე ვთქვათ, ეს იქნება ეს არის აუცილებელი როგორც ტაროსთვის, ასევე თქვენთვის. ხო, კიდევ რა გითხრათ? პერსონალური გაშლის მსურველთათვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს და გარდა ამისა ვიდეოს ქვემოთაც წერი ეს ყველაფერი ინფორმაცია თუ როგორ ხდება WhatsApp-ის და Viber-ის აპლიკაციებში ონლაინში პერსონალურად ტაროს გაშლა, აი ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. ხო, კიდევ რა? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები. მინდა გიცუროთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა გქონოდეთ ჩემო კარგებო. მადლობთ რომ მიყურებთ. დიდი მადლობა ყველას და მომავალ შეხვედრამდე.